კაცი მუშავა ამ კრებულის თარგმანზე. ერთადერთი ადამიანი იყო, რომელსაც აქამდე დრამატურგია ჰქონდა თარგმანი. რედაქტორთან გამომდინარე, ჩვენ ხუთვე პიესის თარგმნა ვთხოვეთ მას და ძალიან დიდი შრომაკაცია მან იმისთვის, რომ ეს ტექსტები, რომელიც ძალიან აქტუალურია, იქმნება მსოფლიოს სხვადასხვა სცენებზე, ესენი არიან ავტორები, რომლებმაც ებრაულ დრამატურგიის განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს, ქართულ ენაზეც გაგვეცნა ქართულ კითხვას და მე ბატონო ამკაც ისაუბრებს აი ამ პროცესზე. ებრაული დრამატურგია და საერთოდ ებრაული ლიტერატურული პროცესი წარმოადგენს შესაძლებლობას უნიკალური მოვლენის ადგილას ფაქტობრივად ებრაული საიტატო სამსახურო ენა მეოცე საუკუნეში ჩამოყალიბდა და ეს ლიტერატურული პროცესი საოცარი ტემპებით განვითარდა. სამსხვარო ქართულ ენაზე ძალიან ბევრი ჩამოვარდა განვითარებული. ქართული კითხული არის განვითარებული. ბრაული ლიტერატურული ნაწარმოებები თარგმანები ხშირად არ ხორციელდება. გამოვიდა ეს ახალი მოვაში შეიძლება და ჩვენ ზიარებით ამას შეიძლება იყოს ძალიან უმნიშვნელოვანი ლიტერატურული დრამატურგიული ნიმუშებს. ის რაც მამუკამ თარგმნა ებრაულიდან ნამდვილი ლიტერატურა, ჭეშმარიტი ლიტერატურა მეტყველშია, არის ძალიან სერიოზული საქმე და ამდიდებს ქართულ მწერლობას. მე არ მისწოდე ამ პიესას, გვაწმინდა, რომ ისრაელი არა მხოლოდ ყოფით არის ამერიკული ცხოვრების ასლი, ბოშუაში ცდილობს, რომ ამბობდნენ ხალხში, რომ ისრაელი არის ამერიკის ერთ-ერთი შტატი. ეს ამ პიესამ კიდევ უფრო დამარცხა ამას. სხვაშორის იმიტომ, პიესის სტილისტიკა ძალიან ამერიკული დრამატურგიის ზეგავლენით არის. რა ვიცი, დღეს, როდესაც ქართული დრამატურგია საერთოდ არ ცხოვრობს ქართული სტილი, ისეა შეჭირებული მდგომარეობაში, იმის გამო, რომ არ უნდა თქვა შესაძლებელი არაფერი არჩის, ნაკლებად უნდა თქვენ აცნოთ საქართველოს ქართველ თითქოს ამ ცხოვრდეთ. ეს ძალიან სერიოზული, ძალიან არის. დღეს ჩვენ წარმოვიდგინეთ ერთ-ერთ პიესას ნაკლებულიდან რთული ადამიანები და მას თქვენთვის წაიკითხავენ მოძრაობის თეატრის ახალი წევრები, ახალი მსახიობები: ელის ბაჩხელიძე, ნინა გორგასლიძე და პეტა პაიტიძე. Thank you.
საიმონი უცხოსკენ მიდიალებად გივილეთ. ოჰ, შენ და დისკმა ერთად უნდა ბოლო მოვიდეს. რახელი მიწევს ჩაის ჭიკას. რაღაც ჩაის ჭიკას. რაღაც Thank you.